დავპატიჟოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე, რომელიც შემოგვიერთდება და ყველა იმ კითხვას გასცემს პასუხს, რომელიც ჩვენს გვაქვს. მოგესალმებით, ქალბატონო ეკატერინე. არა ვდგებით ხელს არ ჩამიგართმევთ. ყველა წეს დავიცავთ. მით უმეტეს, როდესაც სტუდიაში ჯანდაცვის მინისტრია, ზედ მიწევნით შევეცდებით, რომ ყველა წესი. უკვე სავალდებულოა დაიცვათ ყველა წესი. მე მგონი ვიცავთ კიდეც 1 მეტრიანი დისტანცია ჩვენ შორის არის და ყოველ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი დისტანცია. მადლობა უნდა გითხრათ პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. 7 ჯეროც დავთხი, ეს შეგვიძლია ვთქვათ, ხო, რაც თქვენ მთავრობის სხვა წევრებს გიწევთ მუშაობა ურთულეს და უმძიმეს პირობებში, მაგრამ ფაქტის ახეზია, რომ ამას აქვს შედეგი და გვაქვს ძალიან კარგი შედეგი ამ დროისთვის. თუ ასე ვიტყვით, 10 გამოჯამრთელებული. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ყველა იმ კითხვაზე, რომელიც დაგროვდა და საინტერესოა, პირველ რიგში მაინც არის სწრაფი ტესტების საკითხი. დღეს იქნა უკვე ჩატანილი საკარანტინო ზონაში, მხოლოდ საკარანტინო ზონას მოხმარდება, თუ გაცილებით უფრო ფართოდ შეგვიძლია ამის გამოყენება სხვა რეგიონებში, დედაქალაქში და ასე შემდეგ და რა შედეგს მოგცემს ეს ჩვენ. იცით, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ ზუსტად იყოს ჩვენი მოქალაქეებისთვის განმარტებული, თუ რისთვის არის საჭირო სწრაფი ტესტი და რამდენად აუცილებელია ან არ არის საჭირო ის. სწრაფი ტესტი რეალურად გაცილებით უფრო მეტად ამსუბუქებს ეპიდემიოლოგების მუშაობას და ჩვენ მეტ მასაზე შეგვიძლია მოვიძიოთ გარკვეული ინფორმაცია, კონკრეტულად კორონავირუსის დადასტურება ან არ დადასტურება. დღესდღეობით საქართველოში სწრაფი ტესტებით სრული მოსახლეობის კოლევის ჩატარებას არ ექნება ისეთი შედეგი, რა მოლოდინიც იქნა დათესილი და ეს არ არის სწორი. გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და ეფექტურია, როდესაც არის მიზნობრივ ჯგუფებზე ჩატარებული ტესტები. ის ტესტის სახეობა, რომელიც ჩვენ დღესდღეობით ჩავიტანეთ მარნეულში, აუმჯობესებს და დროის ხარისხს, თუ ჩვენ ველოდებოდით ტესტის დასტურს 6 საათში, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დავაჩქაროთ პროცესი და მივიღოთ შედეგზე ინფორმაცია საათნახევარში. ეს პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის ყველა იმ ლუგარის თანამშრომლისთვის, რომელიც უკვე 2 თვის მანძილზე 24/7-ზე რეჟიმში მუშაობს და ძალიან მნიშვნელოვანია მათი შრომა იყოს დაფასებული და გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, შემსუბუქებულიც. და მე მადლობა მინდა გადაუხადო თითოეული ლუგარის თანამშრომელს იმ გაწეული შრომისთვის, რაც მათ საქართველოს მოქალაქეებისთვის გაწიეს. რაც შეეხება შემდეგ სწრაფ ტესტებს, რომლებიც უკვე იძლევიან გარკვეულ ინფორმაციას დაავადების დაფიქსირებიდან პირველ-მეორე დღეს, ეს მეტად უფრო გამოიყენება, როდესაც უფრო ფართო გავრცელება არის ქვეყანაში. თუმცა ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს ტესტები საჭირო არ არის და ჩვენ მუშაობთ, რომ ტესტები იყოს შემოტანილი, ოღონდ ისინი გამოყენებული იქნება მხოლოდ მაშინ, როდესაც ამის საჭიროება დადგება და საკვლევი გახდება გაცილებით მეტი მიზნობრივი ჯგუფი. იმისათვის, რომ მოხდეს დროული იდენტიფიცირება, თუ სად გვაქვს ჩვენ ეპიდაფეთქება და რა რაოდენობა მოქალაქეზე არის ის ტესტები ამ ეტაპზე ყველასთვის ხელმისაწვდომი ვერ იქნება. ამ ეტაპზე ყველასთვის ხელმისაწვდომობა არ არის საჭირო, ვინაიდან ჩვენ გვაქვს გარკვეული კლასტერები და ჩვენ ზუსტად ვიცით, ვინ არის საკვლევი ჯგუფი. და აქედან გამომდინარე საჭიროება იმის, რომ ყველა ადამიანმა, ვისაც ანამნეზით არ ეკუთვნის ტესტის ჩატარება, ჩაიტაროს თუნდ სწრაფი ტესტი, რომელიც იძლევა პასუხს 15-20 წუთში, ან შედარებით მოგვიანებით იძლევა პასუხს საათნახევარში, ან 6 საათში. ამის საჭიროება დღეს მასობრივი ტესტირების სახელმწიფოში არ დგას. ჩვენ, რა თქმა უნდა, დავხვდებით მზად ამ ეტაპსაც და თუ ამის საჭიროება დადგება, ჩვენ მზადა ვართ უზრუნველყოთ ჩვენი მოქალაქეებისთვის შესაბამისი სწრაფი ტესტების შესაბამისი რაოდენობით. მცირე ინფორმაცია, რომელიც მოვიპოვეთ სხვა ქვეყნების მაგალითზე, თქვენ ისნებართვით მე ამას გაგაცნობთ და საინტერესო იქნება ჩვენი ქვეყნის კონტექსტში, როგორ შეგვიძლია ამის გამოყენება. მაგალითად, სამხრეთ კორეაში, როცა მოსახლეობას მასობრივად ჩაუტარდა ტესტირება, სიკვდილიანობა შემცირდა 1%-მდე.
მაგრამ იტალიაში ამზე თქვენს თავიდან სადაც მაღალია სიკვდილიანობა დაახლოებით 8%-მდე შემცირდა მაჩვენებელი და ერთ-ერთ მიზეზად თავიდან ამბობდნენ რომ ტესტირებაზე რადგან თქვენს უარი ამან გამოიწვია ის. აი ამ კონტექსტში როდესაც ასეთი მონაცემები გაქვს და ჩემზე უფრო მეტი ინფორმაცია გაქვთ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან თქვენ რა შედეგს მოგცემს საქართველოს? ჩვენ იქიდან გამომდინარე რომ ტესტების საკმარისი რაოდენობა გვაქვს რომელიც მივიღეთ დღეს და კიდევ დამატებით 6000 ტესტს სხვადასხვა ტიპისას ანტიგენზე და ანტისხეულზე ვიღებთ ასევე 29 რიცხვისთვის ჩვენ გვაქვს საკმარისი რაოდენობა იმისათვის რომ სწორედ ის მიზნობრივი კლასტერები რომელიც ჩვენ გვაქვს და ის სამიზნე ჯგუფები გამოვიყენოთ გამოვიკვლიოთ მოკლე დროში და არ დავაგვიანოთ მათი ტესტირება და შესაბამისად დიაგნოსტიკა. აქედან გამომდინარე ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვარს ვამბობთ ტესტირებაზე. ჩვენ მივყვებით ტესტირებას ოღონდ გარკვეული ალგორითმით და გაგვაჩნია ამაზე მკაფიო გეგმა, რომელიც არის დამყარებული როგორც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებზე, ასევე ამერიკის CDC-ის რეკომენდაციებზე და ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრი ძალიან მჭიდროდ მუშაობს მათთან ერთად და ვითვალისწინებთ ყველა ქვეყნის წარმატებულ პრაქტიკას და რა თქმა უნდა ჩვენ პირველ რიგში როგორც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყნის კორეის მაგალითს ვიყენებთ და მივდივართ ამ გზით. უბრალოდ იქიდან გამომდინარე რომ კორეაში გავრცელება იყო უფრო მეტი ვიდრე არის საქართველოში დღესდღეობით ამ ეტაპზე არ დგას ამ მასობრივი ტესტირების საჭიროება, თუმცა კიდევ ვიმეორება, ჩვენ ვემზადებით და აუცილებლად დავიწყებთ, როგორც კი საჭირო იქნება და გვექნება ამის სიგნალი საჭიროების, ჩვენ გადავდგამთ ამ ნაბიჯს. გასაგებია. თქვენ ისნებართ, მინდა რომ ჩვენ ერთად ვნახოთ რეპორტაჟი, იმიტომ რომ გაცემის დასაწყისშიც ვისაუბრეთ, რომ ძალიან რთული და მძიმე ერთი თვე გავიარეთ, მაგრამ ჩვენზე უფრო ხანგრძლივი აღმოჩნდა სხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც 2 და 3 თვით ადრე და უფრო მეტი ებრძოდნენ უკვე ამ ვირუსს. კი, ეფექტურია ჩვენთან, მაგრამ მაინც საფრთხილოა და მაინც რთული პერიოდი გველოდება იგივე აპრილის თვეში. უყურებთ ღია ეთერს, ჯანდაცვის მინისტრია ჩვენი გადაცემის სტუმარი. რთულია ხო მაინც ამ ციფრების და ამ კადრების ნახვა და იმედია რომ ეს კოშმარი ძალიან მალე დასრულდება და ყველა ერთად გავიხსენებთ მხოლოდ და არ იქნება დიდი გაგრძელება. გუშინ თქვენი კომენტარი, რომელიც გავიდა დღის ქრონიკაში და შემდეგ სხვა მედია საშუალებებსაც მიეძით, ერთგვარი შფოთი გამოიწვია და შიში საზოგადოებაში, რომ შესაძლოა კიდევ უფრო გართულდეს სიტუაცია და სადღაც იყოს პიკი. შესაძლოა ციტრება ვერ მოვახდინო, მაგრამ დაახლოებით ესეთ იყო შინაარსი. როდის ველოდებით? აპრილის თვე უფრო მძიმე იქნება ვიდრე მარტი? ცდრად მეცნიერები ზოგადად ამ პიკის დაახლოებას ანგარიშობენ სხვადასხვა სიმულაციებით. და რა თქმა უნდა, ცუდის მოლოდინი ყოველთვის არის და ჩვენი ტაქტიკა პირველი დღეებიდან იყო ის, რომ ვემზადებოდით ყოველთვის ყველაზე რთული სცენარისთვის, იმისათვის, რომ შევძლებოდა გავკლავებოდით ამას საუკეთესო ხარისხით. სწორედ ეს იყო ამ განცხადების რეალური მიზეზი, რატომაც მე ეს გავაკეთე, თუმცა ამას ედო გარკვეული საფუძვლები. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დღესდღეობით კარანტინის სივრცეებში გვყავს 4500 ადამიანი და იმ სტატისტიკით, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით და გვყავს უკვე სტაციონარში პაციენტები, რომლებიც დადასტურებული COVID-ით არიან, ეს პაციენტები სწორედ კარანტინის ზონიდან გადმოდიან სტაციონარში. ეს გვაძლევს ჩვენ უკვე იმის საფუძველს, რომ გარკვეული პიკის რიცხვი და ასევე გამოვლენის რიცხვი ვივარაუდოთ და ჩვენ კარანტინში მყოფი პირების პერიოდი, ორკვირიანი პერიოდი გადის სწორედაც რომ აპრილის პირველ კვირაში. და შესაბამისად მათი მოცულობიდან გამომდინარე ყველაზე დიდი მოლოდინი რომ გამოგვივლინდეს უმაღლესი რიცხვი, რასაც ველოდებით, არის აპრილის პირველი კვირა. იმ შემთხვევაში თუ ეს პაციენტები და ეს ადამიანები არ არიან COVID-ით დაავადებულები და მათ არ გამოუვლინდებათ სიმპტომი, შესაბამისად არ დაუდასტურდებათ COVID-ი, პირველი მოსაზრება რომ შეიძლება აქ გქონდეს პიკი
ამ შემთხვევაში არის გადასხვეული. ანუ ოღონდ ეს არ წარმოადგენს ნერვიულობის საფუძველს მოსახლეობისთვის, თუმცა რა თქმა უნდა, ვინც არის каранტინში, ისინი ყოველდღე ელოდებიან სიმპტომის გამოვლენას და ეს ნერვიულობის საფუძველი მათ რა თქმა უნდა გააჩნია. თუმცა იმისათვის რომ ჩვენ მზად ვიყოთ და ვუზრუნველყოთ მათთვის ჯანმრთელობის გაუმჯობესება და საუკეთესო გამოსავალი, ჩვენ ყოველდღიურად ასევე ვმუშაობთ ჩვენ სტაციონარებში და გვაქვს იმის საფუძველიც, რომ ვივარაუდოთ ამ ადამიანების საუკეთესო გამოსავლებზე, ხშირ შემთხვევაში შეიძლება მათ ჰქონდეთ ასევე უსიმპტომო მიმდინარეობაც. ეს არის ესეთი მეცნიერული დაკვირვება დაავადებათა კონტროლის მხრიდან და ასევე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტების მხრიდან. მეორე მიზეზი იმის, რომ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ შეიძლება გვქონდეს პიკი, არის სწორედ, რა თქმა უნდა, მარნეულის რეგიონი, სადაც ჩვენ ვიკოლევთ 150,000 მოსახლის და რა თქმა უნდა, არსებობს აქაც გარკვეული მოლოდინი, რომ შეიძლება გვყავდეს COVID-ით დაინფიცირებული მოსახლეობა. ჩვენ მუშაობთ მართლა ნამდვილად სწრაფად და წარმოუდგენლად ეფექტურები არიან და წარმოუდგენელ შრომას დებენ ახლა ის ადამიანები, რომლებიც მარნეულში პირველ ხაზზე მუშაობენ და რეალურად საკუთარი ჯანმრთელობის ფასად იკვლევენ ამ მოქალაქეებს, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, ისინი არიან სრულიად ეკიპირებულები და ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ადამიანების ჯანმრთელობა საფრთხე არ შეექმნას, მაგრამ რისკები რა თქმა უნდა არსებობს. როგორც ახსენეთ, ეს უკვე არის მაინც დამოიმედებელი ჩვენთვის, იმიტომ რომ არ ნიშნავს, რომ აუცილებლად პიკი იქნება. აქ არის გათვლები. ეს არის გათვლები, ეს არის გარკვეული გეგმის ხედვა და შესაბამისად არის ასევე მომზადების პერიოდები, რისთვისაც ჩვენ ვებზადებით. ბოდიში შეგაწყვეტინებთ. ეს დრო, რომელზეც ვსაუბრობდით, რომ უნდა მოგვეგო 4 კვირა, ხო, რომელიც ამ დრომდე გავიდა. რისთვის გამოიყენა სისტემამ? ვგულისხმობთ თუნდაც ტექნიკურ რესურსს, აღჭურვილობას, სპეციალური საშუალებებით, აი რა გაკეთდა ამ დროში, როცა ჩვენ შევძელით ასე თუ ისე შეკავება, ხო, ამ პროცესის და გახანგრძლივება. კი, ანუ აქ გაკეთდა ძალიან ბევრი. ეს ყველაფერი აი ზუსტად თარიღებით შეგვიძლია დავიწყოთ და დაიწყო 25 იანვარს. როდესაც უკვე მსოფლიოში გაჩნდა ის განგაშის ზარი და გაჩნდა იმის მოლოდინი, რომ შეიძლება ვირუსის გავრცელება ყოფილიყო უკონტროლო. და საქართველოს მთავრობამ მიიღო ნამდვილად ძალიან ესეთი მკაცრი სამხედრო გადაწყვეტილებები, რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი და გადადგა ზოგჯერ იმ პერიოდის ხედვისთვის საკმაოდ რადიკალური ნაბიჯები, მაგრამ ეს რადიკალური ნაბიჯები პერსპექტივაში იყო ძალიან სწორი ნაბიჯები. ჩვენ თავიდან ამის გამო კრიტიკაც დავიმსახურეთ, რომ რეალურად შეგვეშინდა და რაღაც დროზე ადრე გავაკეთეთ. მაგრამ ნამდვილად დღის გადმოსახედიდან ეს კიდევ უფრო მეტად ჩანს, რომ ეს იყო სწორი ნაბიჯები. საზღვრების ჩაკეტვა, პერსონალის აღჭურვა, შესაბამისი აღჭურვილობით იმისათვის, რომ უსაფრთხო ყოფილიყო მათთვის სამუშაო პირობები, თერმოსკანერები, თუნდაც ის ტესტები, რომელიც დღეს ლუგარის ლაბორატორიაში უკვე არის, ნებისმიერი პროტოკოლი სამუშაო ადგილზე იმისათვის, რომ ყველა ადამიანს, რომელიც დღესდღეობით მუშაობს, იყოს დარწმუნებული, რომ ის თავის სამუშაო ადგილზე არის უსაფრთხო გარემოში. ქცევის წესების დამკვიდრება, საზოგადოების ინფორმირება, შემდეგ იყო უკვე იტალია. აი ეს ნაბიჯ ყველაფერი კეთდებოდა. ყველა ქვეყანას, რომელშიც არის ზრდა ეპიდემიის, აქვს სწორედ აი ეს მონაკვეთის ხარვეზი, რომ მათ დააგვიანეს დროში. და მნიშვნელოვანი არის ყველაფრის გათვლა და აქ ნამდვილად არის საჭირო თანმიმდევრული ნაბიჯები და ვიტყოდი ალბათ, რომ სამხედრო დისციპლინაც. ჩვენ გადავედით უკვე, ასე ვთქვათ, შიდა გადადების ეტაპზე, რაც ასე ძალიან არ გვინდოდა ყველას და ვიცით, რომ ორი მუნიციპალიტეტი არის ახლა საკარანტინო ზონაში. საინტერესოა ამის შემდეგ როგორი შეიძლება იყოს სცენარი და მთავარი კითხვა, რაც ყველას აინტერესებს, ანუ დადგება თუ არა ყველასთვის, ასე ვთქვათ, საკარანტინო დღე, როცა საყოველთაოდ მთლიანად კარანტინში ვიქნებით. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ სტატისტიკაზე, რომ სტატისტიკასაც ჩვენ ყოველდღიურად ვიღებთ.
დღევანდელი დღის ძალიან სასიხარულო ფაქტი არის ის, რომ მარნეულის რეგიონში გამოვლენილი ყველა შემთხვევა არის უარყოფითი და მხოლოდ ორი დადასტურებული შემთხვევა გვაქვს დღეს საქართველოში და ისიც არის თურქული შტამის და ორივე პიროვნება, ერთი იმყოფებოდა თვითიზოლაციაში ყველა წესის დაცვით, მეორე ადამიანი იმყოფებოდა კარანტინში ასევე ყველა წესის დაცვით. ბატონო ეკა, თქვენ პრევენციულ ღონისძიებებზე ისაუბრეთ, მე მაინტერესებს აი ამ ღონისძიებების გარეშე, თქვა და იმ მკაცრი ზომების გარეშე, რაც მთავრობამ გაატარა, რა შედეგი გვექნებოდა, მაგალითად შეიძლებოდა რომ უფრო მეტი ინფიცირებული ყოლოდა ქვეყანას? აუცილებლად ეს იქნებოდა გარდაუვალი, ვინაიდან თქვენ იცით რომ ამ ეტაპზე ჩვენ გვყავს 73 დადასტურებული პაციენტი, ეს 73 რეალურად იქნებოდა გეომეტრიული პროგრესია, რომლის კონტროლის ფაქტიურად ყველასთვის შეუძლებელი იქნებოდა და ჩვენ მივიღებდით ნებისმიერ იმ ქვეყანას, სადაც დღესდღეობით ეპიდემიის რიცხვის კონტროლი არის რთული და შესაბამისად მე უკვე ჯანდაცვის სისტემისთვის ამ პაციენტების მართვა ხდება თითქმის შეუძლებელი. ბატონო ეკა, მე მაინტერესებს ჯანდაცვის სისტემასთან დაკავშირებით, მინდა გითხოთ, თქვენ ყველაზე კარგად იცნობთ უწყებას, როგორც მინისტრი. შეგიძლიათ გითხრათ, სად ხედავთ სუსტ რგოლს, როდესაც ასეთ უხილავ მტერს ვეძებთ, ვებრძვით, სად არის ის სუსტი რგოლი, რაც შეიძლება არსებობდეს ჯანდაცვის სისტემაში სწორედ ამ პროცესების დროს? ჩვენ გვაქვს დღესდღეობით ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითი, რომლებსაც აქვთ ნამდვილად საკმაოდ ძლიერი და კარგი ჯანდაცვის სისტემა. ეს რა თქმა უნდა დამოკიდებული არის ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზეც და ასევე ჯანდაცვის სისტემის მდგრადობაზეც. ამ ვირუსის პირობებში ჩვენ ყველამ ნათლად დავინახეთ, რომ საკმაოდ მდგრადი ქვეყნებისთვის, ბევრად უფრო ეკონომიკურად და ფინანსურად ძლიერი ქვეყნებისთვის, COVID-ი აღმოჩნდა ძალიან რთული გამოწვევა. რა თქმა უნდა, ჩვენს შემთხვევაშიც ეს იქნებოდა ბევრად უფრო რთული ალბათ, ვიდრე იყო ეს იმ ქვეყნებისთვის, მაგრამ ამ ეტაპზე, როდესაც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ყველა ნაბიჯი, დაწყებული პირველი რგოლიდან დამთავრებული სტაციონარის ყველაზე რთულ რგოლამდე, მე ვთვლი, რომ ესეთი დინამიური ზრდის შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ საუკეთესოდ გავუკლავდეთ ამ გამოწვევას და ყველაზე დიდი გამოწვევა დღესდღეობით მთავრობისთვის რაც არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს შეცდომის დაშვების უფლება და ამ პროცესს უნდა მივყვეთ სწორედაც ესე თანმიმდევრულად და მკაცრად. ქალბატონო მინისტრო, სცენარებთან დაკავშირებით იქნება საინტერესო თქვენი მოსაზრების გაზიარება. მაგალითად, როდესაც თავიდან დაფიქსირდა, ეპიდემიოლოგები ამბობდნენ, რომ ყველანაირი სცენარისთვის უნდა ვიყოთ მზად, მაგრამ შესაძლოა ძალიან მარტივად გადაიაროს ამ ყველაფერმა. ყველაზე ცუდი სცენარი რა შეიძლება იყოს ჩვენთვის? პროგნოზი, რომელიც არ იქნება მარტივად გადასატანდა, შესაძლოა ეს არ იყოს პოპულარული, რასაც ვიტყვი, მაგრამ ალბათ იმისთვისაც მზად არიან მედიკოსები და სახელმწიფო, რომ შესაძლოა ვინმე ვერ გაუძლოს ვინმეს ორგანიზმა და ლეტალური შედეგითაც დასრულდეს ეს. ყველა სცენარისთვის მზად ვართ? ყველა სცენარისთვის მზად ვართ. სამწუხაროდ ექიმის პროფესია არის ისეთი, რომ COVID-ის არ დადასტურების შემთხვევაშიც ლეტალური გამოსავლები საკმაოდ ხშირია. აქედან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ექიმები არიან ყველაფრისთვის მზად და ექიმის პროფესია ზოგადად არის ისეთ პროფესია, როდესაც ის ყველაზე რთულ ვითარებაშიც კი იბრძვის ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად. მე ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ჩვენი ექიმები ამისთვის არიან მზად და პიროვნულად მე თვითონ ვთვლი, რომ ჩემი ადგილი არის მათ გვერდზე და სწორედ ეს იყო მიზეზი იმის, რომ მე დღეს ვიყავი მარნეულში. მე ვთვლი, რომ ჩემი ადგილი არის დღესდღეობით არა ჩემთან კაბინეტში, არამედ ჩვენი ექიმების გვერდში და მე ზუსტად ვიცი, რომ დღეიდან დაწყებული და ყოველი მომდევნო დღე იქნება გატარებული ექიმებთან ერთად უფრო ხშირად, ვინაიდან ეს არ არის მხოლოდ მათი გამოწვევა და მათი პასუხისმგებლობა, ეს არის ჩვენი ერთობლივი ბრძოლა იმისათვის, რომ დავძლიოთ ეს სამყაროს პრობლემა რეალურად და COVID. ქალბატონო ეკა, თუ ექიმების პროფესიულ მუდმივ მზაობას არ ჩავთვლით, აი COVID-19-თან დაკავშირებით საქართველოს როგორც სახელმწიფომ ჯანდაცვის სისტემამ როდის დაიწყო მომზადება? აი რა შემთხვევის შემდეგ მსოფლიოს და ასევე მაინტერესებს რომ გითხრათ რეანიმაციულ
პაციენტებთან დაკავშირებით ქონდა მე შეკითხვები. აი, რთულ პაციენტებთან დაკავშირებით რამდენად მზად ვართ იგივე სასუნთქ აპარატებზე რომ დაგვიზუსტოთ, იმიტომ რომ სხვადასხვა ციფრი ვრცელდება, რამდენი გვაქვს და გვაკლდება თუ არა, ასე შემდეგ ამ ნაწილზეც რომ მე ამ ფაქტს დავაკავშირებ ცოტა წინა პერიოდის დაუშვათ ჩემს კომენტარებს და ვიტყვი შემდეგს, რომ ძალიან ხშირად ჯანდაცვის სისტემიდან ჩვენ ვამბობდით, რომ საქართველოში გვაქვს საწოლების სიჭარბე. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მაშინ, როდესაც ჩვენ უკვე იანვარში დავიწყეთ მზადება ეპიდემიისთვის და ჩვენ პირველივე დღეს ვემზადებოდით ყველაზე ცუდი სცენარისთვის, ჩვენ დავიწყეთ საავადმყოფოების და საწოლფონდის მომზადება. საწოლფონდის მომზადებაში ჩვენ, რა თქმა უნდა, არ გულისხმობდით მხოლოდ იმას, რომ საწოლ ადგილს ვამზადებდით, ამ საწოლ ადგილს ვთვლიდით პროპორციულად იმ საჭირო სასუნთქი აპარატების მიმართებაში, რომელიც კოვიდის ინფექციის შემთხვევაში ადამიანებს ესაჭიროებათ. სასუნთქი აპარატებით უზრუნველყოფა ესაჭიროება კოვიდით ინფიცირებული ადამიანების 2-დან 3%-ს. სწორედ ამ დათვლებზე დაყრდნობით ჩვენ პირველ ეტაპზე მოვამზადეთ 300 საწოლი. 300 საწოლის შემდეგ ჩვენ გვქონდა გეგმა, რომ ყოველ გაზრდილ პაციენტზე გარკვეულ ათეულებზე 24 საათში ზრდიდით საწოლფონდს და იზრდებოდა საწოლი ფონდი +600-ით და +700-ით და ამისათვის გვქონდა 4 ეტაპი. დღესდღეობით უკვე იტალიის მაგალითზე დაყრდნობით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ის კონცენტრირებული საწოლფონდი, რომელიც ჩვენ გვქონდა თბილისში, ქუთაისში და ბათუმში, გაგვეზარდა ასევე რეგიონების მასშტაბით და უკვე გუშინ გავაკეთეთ მობილიზაცია კახეთის რეგიონში სრულად, სადაც მობილიზებული არის 160 საწოლამდე შესაბამისი პროპორციით სასუნთქი აპარატის. არა მხოლოდ სრულად კახეთში, შემდეგი ხვალ იქნება უკვე ქვემო ქართლი და ასევე ყველა რეგიონის მიხედვით ჯანდაცვის სამინისტროში რეგულირების სამსახური და სოციალური სააგენტო, რომელიც ორივე რეალურად პარალელურად მართავს ჯანდაცვის სისტემას, დეტალურად სახელობითად გადიან ყველა პაციენტის სიას, რომელიც დღეს სტაციონარშია და ჩვენ ვაკეთებთ მათ მობილიზაციას კონკრეტულ საავადმყოფოებში და ვანთავისუფლებთ ეპიდემიისთვის და ცხელებისთვის სტაციონარებს სრულად. იმისათვის, რომ იყოს მიზნობრივი მიმართვიანობა, არ მოხდეს კვეთა ჯანმრთელსა და სიმპტომიან პაციენტს შორის და ასევე ექიმების მობილიზაციაც და მათი უზრუნველყოფა ნებისმიერი აღჭურვილობით იყოს უფრო ეფექტური. ეს არის გეგმა. ჩვენ გვაქვს COVID-19-ის მკურნალობის პროტოკოლი, რომელიც დამყარებულია მსოფლიო გამოცდილებაზე, გამოცდილებაც არის დაგროვილი და ამ მხრივ ყველაზე ეფექტიანად ითვლება პრეპარატი პლაკველინი, რომელიც არის ჰიდროქსილო სართულის დათქმელია. და პრეპარატის სახელწოდების გაჟღერების შემდეგ მოხდა ისე, რომ აფთიაქებში საერთოდ გაქრა ეს პრეპარატი დახლებიდან და ვიცით, რომ ეს პრეპარატი საჭირო არის სხვა, ასე ვთქვათ, დაავადების მქონე პაციენტებისთვის, მაგალითად, ეს არის სხვადასხვა რევმატიზმები, როგორც ვიცით და რა ეშველებათ ამ ადამიანებს და ხო არ იყო საჭირო, ვთქვათ, რაიმე რეცეპტით გაცემულიყო ეს პრეპარატი აფთიაქში. ხშირად ვიყენებ ამ ფრაზასაც, არ ვიცი რამდენად ეს მოსწონს ჩვენს მაყურებელს, მედიცინა ეს არის ის სფერო და დღევანდელი ვითარება განსაკუთრებით არის ის სფერო, როდესაც თვით ინიციატივა შეიძლება იყოს საზიანო. მე ვთხოვდი ყველა ჩვენს მოქალაქეს ექიმის დანიშნულების გარეშე, მიიღებდნენ გადაწყვეტილებას და დახარჯავდნენ მათ შემოსავლებს და ასევე შეიძენდნენ ისეთ სამკურნალო პრეპარატებს, რომელთა დანიშნულებაც აქვთ გარკვეული სოციალური ქსელები. ხალბატონო ეკამ, უნდა კითხოთ, ეს პრეპარატი ასევე გამოიყენება მალარიის სამკურნალოდაც. თუ გადავხედავთ მსოფლიო რუკას, მაგალითად აფრიკის ქვეყნებში შედარებით ნაკლებია COVID-19-ის გავრცელება. აქედან შეგვიძლია ესე ვთქვათ ორი ვარაუდი გქონდეს და აი რომელია სწორი. ერთი რომ არ იყო აქამდე ინფორმაცია ხელმისაწვდომი,
მაგალითად რა მდგომარეობაა თუ წლების განმავლობაში მალარიის მკურნალობამ ამ პრეპარატით გამოიღო შედეგი ხა აფრიკის ქვეყნებში. იცით ამასთან დაკავშირებით დასკვნას ალბათ გარკვეული პერიოდის შემდეგ დადებენ მეცნიერები და ასევე არ ვიჩქარებდი მე აფრიკის ქვეყნების სტატისტიკის კაზე დაყრდნობის გარკვეული გადაწყვეტილებების მიღებას, ვინაიდან COVID-19 ეხლა ხანს დაიწყო და ჯერ არ ვიცით რამდენ ხანს გაგრძელდება და რომელ ქვეყანაში რა ეფექტს მოგცემს. ამიტომ ვერ გავაკეთებ ვიდრე ჩვენ შემოგვერთება ქალტონი მარნა ენდელაძე და ერთ ინფორმაციას დავაზუსტებ. დღის ბოლოს დაიმატა ხო COVID-ით დაინფიცირებულთა რაოდენობა. თუ შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, ერთი ბათუმში, ორი სად არის და აი ამ დროისთვის როგორ არის ეს მონაცემები? ერთი იმყოფება ბათუმში, ერთი იმყოფება ზუგდიდში. მათი მდგომარეობა არის სტაბილური. ჩვენ ამ ეტაპისთვის გვყავს რამდენიმე საყურადღებო პაციენტი, რომელთა ასაკიც არის 65 წელზე მეტი და ასევე გვყავს ახალშობილი, რომელიც გუშინ მოთავსდა სტაციონარში და ჩვენთვის საყურადღებო არის ასევე მისი მდგომარეობა. სხვა პაციენტების მდგომარეობა არის მსუბუქი მიმდინარეობის და რამდენიმე დღეში გაეწერებიან უკვე სახლში და დინამიკა მათთან ძალიან დადებითია. ეგ ყველაზე ოპტიმისტურია, რაც ახლა თქვით, იმიტომ რომ მართლაც რაღაც სტიმული გვაქვს, როცა ძალიან საუბრობთ, ეს გვიხარია. თუ დაემატება, გაცილებით უკეთესი იქნება. განსაკუთრებული მადლობა. დამშვიდობები ქალტონ მარინას და გავაგზავნოთ ჩვენ საუბარი, ერთგვარი შეჯამება უნდა გავაკეთოთ. აი მაგალითად დარჩი სახლში, ხო? მოწოდება რომელიც არის და ამას ვერთდებით ყველა. მაგალითად ჩვენ ასევე ვიცით რომ აუცილებელია სახლში ყოფნა და ეს არ არის მხოლოდ ის რომ ავედი სახლში და ამოვიდნენ ჩემი მეგობრები, მთელი დღე ერთად გავატარეთ და ასე შემდეგ. რატომ არის მნიშვნელოვანი სახლში ყოფნა და რეალურად ეს შეამცირებს თუ არა ეპიდემიის გადაცემას და გავრცელებას? ისევ მოვიშველიებ საუკეთესო პრაქტიკას კორეისას და კორეამ სწორედ დარჩი სახლშიც შეძლო და დაძლია საუკეთესოდ ეს გამოწვევა და ასევე არ შეიძლება არ ითქვას სინგაპურის მაგალითი, რომელიც ასევე იყო საუკეთესო და არის საუკეთესო დღესდღეობით. სწორედ კონკრეტული ჯგუფების ცოდნა გვაძლევს ჩვენ საშუალებას იმისას, რომ გავწყვიტოთ ის ჯაჭვი დროულად და მოვახდინოთ რეალურად კუპირება და შესაბამისად სწრაფი რეაგირება. თუ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ან დღეში რამდენჯერმე შევცვლით ჩვენი მეგობრების რაოდენობას და ასევე ერთობას, მაშინ ამ ყველაფრის დინამიკის დადგენა ხდება ძალიან ცუდი და გავრცელებაც მაინც ხდება. შესაბამისად და თუ ჩვენ მეგობრებთან ვატარებთ დროს, მაშინ ჩვენ შეგვიძლია წარმატებით მივიდეთ სამუშაო ადგილზეც. ამიტომ დარჩი სახლში ნიშნავს დარჩი სახლში იმ კონკრეტული ადამიანების რიცხვში, რომელიც არიან შენი ოჯახის წევრები. გასაგებია. ჩვენ აი ასეთი მარტივი ინტერაქტივი დავსვით, კითხვა დავსვით დღეს. გახვედით თუ არა დღეს სახლიდან? მოკლედ მონაწილეობა მიიღო 2023 მოქალაქემ, 24 მოქალაქემ, დიახ ამბობს 25.4%, არას ამბობს 74.6%. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ უმეტესობა ითვალისწინებს ქვენი გუნდის და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რჩევას და რეკომენდაციას, რაც ვფიქრობ, რომ არის ძალიან კარგი. მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ იყავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. არ იყო ეს მარტივი, იმიტომ რომ ძალიან რთული დღე და რთული თვე გქონდათ და ჩვენ არ ვიცით კიდევ რამდენ ხანს გაგრძელდება ეს ყველაფერი, ამიტომ გამძლეობა